მოგესალმებით, მობით დია ჯიზა. დავით გიორგაძე მსოფლიო მოდის ფოტოგრაფი საქართველოდან. დღეს მისი სახელი არაერთ ცნობილ ჟურნალთან და ბრენდთან არის დაკავშირებული. მათ შორის შეგვიძლია გამოვარჩიოთ ბრიტანული მოდის წამყვანი ბრენდი ბარბერი. დავითმა ბარბერისათვის უკვე რამდენიმე სარეკლამო კამპანია გადაიღო. მის ობიექტივში ვხედავთ ბრენდის კრეატიული დირექტორის რიკარდო ტიშის მუზებს. მის ობიექტივში ხშირად წააწყდებით ჩვენი დროის ისეთ ვარსკვლავებს, როგორებიც კელნელ ჯენერი, ბელა ჰადიდი და ბილი აილიშია. 2019 წელს დავითი ბრიტანეთის მოდის საბჭოს მიერ გამოქვეყნებულ 100 ყველაზე ინოვაციური და შთამაგონებელი ახალგაზრდა ტალანტის სიაში მოხვდა, თუმცა საქართველოში მასზე თითქმის არაფერი არ არის ცნობილი. დღეისათვის სულ ეს იყო. გამოიწერეთ არხი, რათა არ გამოტოვოთ მომდევნო ვიდეოები და ლაიქეთ და გააზიარეთ.